საქართველოს საპატრიარქოში წმინდა სინოდის სხდომა გაიმართა. შეხვედრას უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი ილია მეორე თავმჯდომარეობდა. სხდომის მდივანი იყო აბა ალავერდელი მიტროპოლიტი დავითი. შეხვედრაზე განხილულ საკითხებზე მომზადდა განჩინება. მიმართვის ტექსტი აბა ალავერდელმა მიტროპოლიტმა დავითმა თავად წაიკითხა. სრულად გთავაზობთ წმინდა სინოდის სხდომის განჩინებას. მოგესალმებით, გილოცავთ ამ დღესასწაულს. დღეს საქართველოს საპატრიარქოს რეზიდენციაში შედგა წმინდა სინოდის კრება. თბილისი, 27 დეკემბერი 2018 წელი. მისასალმებელი სიტყვა წარმოთქვა კათოლიკოს პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ. მან თქვა: მართლმადიდებელი ეკლესია არის ის ეკლესია, რომელიც დააფუძნა უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ. მადლობა ღმერთს, რომ საქართველო არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყანა. ჩვენი წმინდანები, წმინდა ნიკოლოზი და წმინდა გიორგი გვეხმარებიან ჩვენი ეკლესიის დაცვაში. მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო იმას, რაც მოხდა უკრაინაში, კონსტანტინოპოლისა და სრულიად რუსეთის საპატრიარქოებს შორის. უკრაინაში უკიდურესად დაიძაბა სიტუაცია. არ არის ერთი აზრი, ერთულოვნება. რუსეთის ეკლესიამ შეწყვიტა მსოფლიო პატრიარქის მოხსენიება. გაწყვიტა ევქარისტიული კავშირი, რადგან მსოფლიო საპატრიარქომ დაიწყო პროცედურები უკრაინისთვის ავტოკეფალიის მინიჭებისათვის, რითაც უფრო გაღრმავდა არსებული კრიზისი, რაც იწვევს მწუხარებას ჩვენში. ასევე უწმინდესმა ბრძანა: ეკლესიას ისტორიის მანძილზე ჰქონია მრავალი განსაცდელი და ღვთის მადლით დაუძლევია. იმას გამოთქვათ, რომ ღვთის ძალით აღდგება ძმური ერთობა ეკლესიებს შორის. ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტმა გერასიმემ, საქართველოს საპატრიარქოს საგარეო ურთიერთობა და განყოფილების თავმჯდომარემ წაიკითხა ყოვლად უწმინდესის მსოფლიო პატრიარქ ბართლომეოს პირველისა და მოსკოვისა და სრულიად რუსეთის პატრიარქ კირილეს წერილები. მსჯელობაში სიტყვით გამოვიდნენ მიტროპოლიტები: გრიგოლი, პეტრე, თეოდორე, ნიკოლოზი, იოანე, სპირიდონი, ანდრია, დავითი, ეპისკოპოსები, გიორგი დოსითეოზე. კრებამ მოისმინა და იმსჯელა შექმნილი სიტუაციის გამო და განაჩინა. მართლმადიდებელ ეკლესიაში შექმნილი დაძაბული ვითარებისა და უკრაინაში მიმდინარე პროცესების შესახებ მსჯელობა გაგრძელდეს წმინდა სინოდის შემდგომ სხდომაზე. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდი მიმართავს საქართველოს სამოციქულო სამწყსოს, საქართველოსა და უცხოეთში არსებულ ჩვენ სამრევლოებს, რათა უფალს გუმხურვალედ შევავედროთ ყოველთა მართლმადიდებელთა მშვიდობა და ერთობა. მეორე: კრებამ მოისმინა მოხსენება რუსთველი მიტროპოლიტი იოანე გამრეკელისა, რომელიც ეხება ქუთათელი მიტროპოლიტის ანტონ გიორგაძის წმინდანად შერაცხვას. კრებამ მოისმინა იმჟელა და განაჩინა ქუთათელი მიტროპოლიტის ანტონ გიორგაძის ცხოვრებისა და მოღვაწეობის დოკუმენტაცია შეისწავლოს წმინდათა კანონიზაციის კომისიამ და დასკვნები მოახსენოს მომავალ სინოდის კრებას. მესამე: უწმინდესმა და უნეტარესმა ბრძანა, რომ აღორძინებას განიცდის და ვითარდება სამონასტრო ცხოვრება, მოღვაწეობა, რისთვისაც ვმადლობთ ღმერთს, რაც თავისთავად აჩენს აუცილებლობას, რომ შეიქმნას ძველის გათვალისწინებით საქართველოს ეკლესიის სამონასტრო მართვა გამგეობის დებულება. მოსაზრება გამოთქვა გორისა და ატენის მიტროპოლიტმა ანდრიამ. კრებამ მოისმინა იმსჯელა და განაჩინა შეიქმნას კომისია საქართველოს ეკლესიის სამონასტრო მართვა გამგეობის დებულების შესამუშავებლად. მეოთხე: კრებამ მოისმინა ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტ დანიელის მოხსენება სამოციქულო მსახურების შესახებ საქართველოს ეკლესიაში, რა არის გაკეთებული წარსულში და რა უნდა გაკეთდეს მომავალში. საქართველო არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა, ანდრია პირველწოდებულის ქადაგებით განათლებული უფლის მადლითა და სიბრძნით. კრებამ განაჩინა: 12 მაისი დადგინდეს საქართველოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვდომილობის დღედ და გამოცხადდეს იგი ეროვნულ დღესასწაულად.
მომავალ 2019 წელს სრულდება 1700 წელი წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლიდან. საეკლესიო დღესასწაული არ არის მხოლოდ ისტორიული ფაქტის გახსენება. იგი ასევე წარმოადგენს კონკრეტული ისტორიული მოვლენის ჟამს ღვთისმიერ გარდამოვლენილი მადლის განახლებას. წმინდა ნინოს შემობრძანებით მონიჭებული ღვთისკურთხება გახდა საფუძველი ჩვენი ერის ჭეშმარიტ სარწმუნოებაში გამთლიანებისა. მადლის განახლება გახდება გვირგვინი ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე სულიერი აღმავლობის პროცესებისა. წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლის 17 საუკუნოვანი თარიღის ღირსეული აღნიშვნისთვის ვფიქრობთ, კარგი იქნება თუ წმინდა ნინოს ნაკვალევზე მოგზაურობაში, რომელიც მომავალ წელს 29 ჯერ გაიმართება, მონაწილეობას მიიღებენ სამღვდელოებისა და მრევლისაგან შემდგარი ჯგუფები ყველა ეპარქიიდან. მეხუთე. ახალქალაქისა და კუმურდოს მიტროპოლიტმა ნიკოლოზმა წარმოადგინა ისტორიული დოკუმენტაცია და კვლევა მისდამერწმუნებული ეპარქიის სახელის ცვლებასთან დაკავშირებით. მსჯელობაში მონაწილეობა მიიღეს მიტროპოლიტებმა: ისტორიის დოქტორმა პროფესორმა ანანიამ ჯაფარიძე მანგლისისა და თეთრიწყაროს და თეოდორემ ჭუვაძე ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის. კრებამ მოისმინა, იმჟელა და დაადგინა. აღსდგეს ისტორიული ეპარქია და ეწოდოს შემდეგი სახელი: ახალქალაქის, კუმურდოსა და კარის ეპარქია. უფალმა ძალიერსათვის მოსეს, უფალმა ნაკურთხოს ერი, თვის მშვიდობით. ამინ. გიორგი მთაწმინდელის სახელობის საეკლესიო გალობის უმაღლესი სასწავლებლისა და ფოლკლორული ანსამბლ შილდას ერთობლივი კონცერტი ვანო სარაჯიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში გაიმართა. ღონისძიება უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის აღსაყდრებიდან 51 წელსა და დაბადებიდან 96 წლის თავს მიეძღვნა. საღამო საერთაშორისო ფესტივალ ახალწლო მუსიკალური შეხვედრების ფარგლებში შედგა. კონცერტზე მუსიკალური ნომრებით წარდგნენ ღვინის კომპანია შილდასთან არსებული ბავშთა ფოლკლორული ანსამბლი, რომელიც 20-ზე მეტ ბავშვს აერთიანებს და უკვე მესამე წელია ქართულ მუსიკალურ ფოლკლორს ეუფლება. ღონისძიებაში ასევე მონაწილეობდნენ ნიქოზისა და ცხინვალის ეპარქიის ბავშთა გუნდი, რომელიც ნიქოზისა და ცხინვალის მიტროპოლიტ ისაიას ლოცვა კურთხევითა და დიდი ხელშეწყობით დაფუძნდა. კონცერტ შემოქმედელი მიტროპოლიტი იოსები, ნიქოზისა და ცხინვალის მიტროპოლიტი ისაია, სასწავლებლის რექტორი არქიმანდრიტი იოანე კიკვაძე, სხვა სასულიერო პირები, ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ჩვენც რაღაც ესეთი ამ სიხარულის მონაწილენი ვართ და განსაკუთრებულად ვიხარია ის, რომ ჩვენი სკოლის, ხელოვნების სკოლის მოსწავლეებიც იყვნენ მოწვეულები და როგორც ხეს ისინი საპატიო რაღაც სტუმრები იყვნენ ამ დღევანდელი კონცერტისა. ჩვენთან აი უკვე რაღაც რამოდენიმე წლის წინ მზადდებოდნენ ჩვენთან ბატონი ანზორ ერქომაიშვილი, ნიქოში, ბატონი მანო ჩხარტიშვილი და რაღაც ეს მათი იდეა იყო, მათი მოსაზრება იყო და რაღაც ეს გაგვაცნეს და ბატონ მანზორმა აბზანა რომ აი თუ თქვენ წინააღმდეგი არ ექნებითო აი ჩვენ როგორღაც აი ვიზრუნებთ იმაზე რომ აქ ნიქოშიც იყოს ეს ესეთი სამგალობლო და ასეთი ხალხური სიმღერების სწავლის ეს შესაძლებლობა და ისინი როგორღაც აი ჩვენს ეპარქიაში აღზრდილ ახალგაზრდას ჩააბარეს ეს საქმე და ის ხელმძღვანელობს ამ ჩვენი ბავშვების სიმღერასა და გალობის ამ საქმეს. ძალიან დიდი საქმე არის და მოკლედ ჩვენი ერთ-ერთი რაღაც ესეთი საგანძური არის ესე ვთქვათ, რომელსაც ჭირდება მუდმივი ალბათ ეს მზრუნველობა და ამისთვის მადლობას ვეტყვით აი ვინც ამას ხელმძღვანელობს, ბატონ მანო ჩხარტიშვილს, ბატონ ანზორ ერქომაიშვილს, სამგალობლო ამ უნივერსიტეტს და ყველა იმ ადამიანს. ლეონდელი ღონისძიება მოეწყო ფონდ გალობის მეშვეურებისაგან, კერძოდ ბატონ ივანო ჩხარტიშვილის, რომელიც ერთგვარი შეჯამება იყო როგორც უნივერსიტეტის შრომისა და სწავლის, ასევე საქმიანობის ფონდ გალობისა.
ეს არაჩვეულებრივი საღამო მიუძღვენით უწმიდესსა და უნეტარესს, რომ ის კურთხევითაც შეიქმნა, როგორც ფონდი გალობა, ასევე უნივერსიტეტი გალობისა და სიმღერის. შეხვედრა, თქვენ ნახეთ, როგორ ჩაიარა, ეს იყო ნამდვილი ზეიმი. ღონისძიებაზე სასწავლებლის ხელმძღვანელობამ და პროფესორ მასწავლებლებმა დამსწრე საზოგადოება სასწავლო დაწესებულების 12 წლიანი მუშაობის შედეგები გააცნეს. საღამოზე კურსდამთავრებულთა დიპლომების გადაცემის ცერემონიაც გაიმართა. პირველში ვულოცავთ ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს ამ დღეს და ყველანი ვლოცულობთ, რომ უწმინდეს დიდხანს ხავდეს თელს ქვეყანას და თითოეულ ჩვენს ოჯახებს. ამავდროულად დღევანდელი საღამო ზუსტად შედეგია იმისა, რაც უწმინდესმა 12 წლის უკან მისი ლოცვაკუთხევით დაუხტონება, რომ მონაწილეობა მიგვეღო ღვთის მადლით და ჩამოაყალიბებინა ქართული გალობის უნივერსიტეტი. და ყოველწლიურად ეს ძალიან, ძალიან წარმატებით იდგავს ფესვებს. ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ანსამბლის შილდა, რომელშიც გაერთიანებული არიან უნიკალური კურსდამთავრებულები ჩვენი გალობის უნივერსიტეტის და ამ ანსამბლს შილდა შემოუერთდა ეხლა ბავშთა ანსამბლი ისევე და შეიქმნა ერთი დიდი ოჯახი ახალგაზრდების და პატარების და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ კიდევ ერთი საოცარი პროფესიონალებიდან შემდგარი ჯგუფი შეემეტება ჩვენ ქართული ფოლკლორის ამოდიდეს მიმართულებას ჩვენს ქვეყანაში. ღონისძიებაზე უმაღლესი სასწავლებლის ვაჟებისა და გოგონების სახელოსნოებმა საკონცერტო სიმღერები წარმოადგინეს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, გალობის უნივერსიტეტი ორიენტირებულია ქართული საეკლესიო, გალობის რეგენტებისა და ხალხური სიმღერების ლოდბარების აღზრდაზე. უნივერსიტეტი თავისი სპეციფიკით კავკასიის რეგიონში ტრადიციული მუსიკის შემსწავლელი გამორჩეული კერაა. უნივერსიტეტის 60-ზე მეტი კურსდამთავრებული წარმატებით მოღვაწეობს საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ, სადაც ისინი აცოცხლებენ და ქმნიან ქართული გალობისა და სიმღერის ახალ სკოლებს. 2018 წლიდან კი გალობის უნივერსიტეტი და ამერიკის ნოტრ-დამის უნივერსიტეტის სტუდენტურ გაცვლით პროგრამას ახორციელებს. დღეს გალობის უნივერსიტეტის გუნდი ანსამბლ შილდასთან ერთად წარდგა მსმენელთა წინაშე კონსერვატორიის დიდ დარბაზში. ყველა ჩვენთაგანისათვის ეს იყო ძალიან საპასუხისმგებლო გამოსვლა, რადგანაც კონსერვატორიის დიდ დარბაზში სიმღერა თავისთავად ნიშნავს ძალიან დიდ პასუხისმგებლობას ისეთი მსმენელის წინაშე, როგორიც დღეს ესწრებოდა კონცერტს, და მით უფრო მაშინ, როდესაც სცენაზე დგანან არც თუ ისე გამოცდილი სტუდენტები. ის, რაც დღეს ჩვენ წარვადგენთ მსმენელის წინაშე, იყო ჩვენი ფაქტობრივად მთელი წლევანდელი სასწავლო წლის ნამუშევარი. ძალიან ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად სასიამოვნო ყოფილიყო მსმენელისთვის დღევანდელი კონცერტი. ანსამბლი შილდა იყო მართლაც შეუდარებელი და მე ვფიქრობ, ჩვენმა სტუდენტებმაც საკმაოდ წარმატებით გაართვეს თავი დღევანდელ საღამოს. იოლექსი სტუდენტების სახელით მინდა მადლობა გამოხატო კონსერვატორიის და ჩვენი უნივერსიტეტის მიმართ და ეს უნივერსიტეტი გალობის, ქართული გალობის უნივერსიტეტი იქცა ამ ბოლო პერიოდში ედგვარ სამჭედლოდ ქართული გალობის და სიმღერის შემსრულებელთა მკვლევართა თუ ასე შემდეგ დაინტერესებულ და დაინტერესებულ პირთათვის. რაც შეეხება ამ კონცერტს, ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებული კონცერტი შედგა და ვისურვებდი, რომ ეს დღევანდელი კონცერტი ყოფილიყოს დიდი და მომავლის საწინდარი ჩვენ წარმატების გზებზე. გიორგი მთაწმინდელის სახელობის საეკლესიო გალობის უმაღლესი სასწავლებელი უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევითა და ფონდ ქართული გალობის ინიციატივით დაფუძნდა. მის მთავარ მიზანს რწმენისა და ცოდნის სინთეზზე, განათლების უწყვეტობასა და მემკვიდრეობაზე დაფუძნებული საქმიანობა წარმოადგენს. სასწავლებელმა შემოიკრიბა ქართული სიმღერა გალობის სფეროში ყველა გამორჩეული პროფესიონალი და მათი დახმარებით ხდება ქართული ტრადიციული გალობელ მომღერლების მომზადება, მათი საშემსრულებლო დონის ამაღლება და მრავალსაუკუნოვანი სამგალობლო ტრადიციების აღდგენა. ადი მძინავი ფანქრები, ასე უწოდა ფოტოხელოვანმა ქეთევან ყანჩაველმა პერსონალურ გამოფენას, რომელზეც კახეთის ერთ-ერთ სოფელში მცხოვრები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების და მარტოხელა დედების ყოველდღიური ყოფა-ცხოვრება ასახა.
პროექტის მთავარი გმირები სოფელ გრემის თემში ცხოვრობენ. საქველმოქმედო ორგანიზაცია 1999 წელს ნიკოლოს კვაშალის ინიციატივით დაფუძნდა და დღეისათვის თემი 80-მდე ადამიანს ითვლის. Როგორც სოციალური პროექტის ავტორი, გეთევა ყანჩაველი ამბობს, მათი ისტორიებით რამდენიმე თვის წინ დაინტერესდა და აღნიშნული გამოფენის მომზადებასაც შეუდგა. ფოტოგრაფია ყოველთვის მაინტერესებდა და ვიფიქრე ამ ორი თემის რაღაცნაირად დაკავშირება ერთმანეთთან. ვიფიქრე გამოკეთებინა გამოფენა, სადაც იქნებოდა ამათ პორტრეტები გამოფენილი და ამ ადამიანებს მე მაინც ვიცნობდი, ასე რომ კონტაქტში ადვილად შემოვიდნენ ჩემთან გადაღების დროს, თუმცა გადაღება მაინც რთული იყო გადაღების პროცესი. ფოტო ალბათ მქონდა 3000-ზე მეტი, მაგრამ საბოლოოდ გალერეაში გამოიფინა 35 ფოტო. ექსპოზიციის გახსნას დედიკას გალერეა მომასპინძლა. ფოტოპროექტის ავტორის მიზანია თემის ბენეფიციარებისგან მიღებული ემოცია დამთვალიერებლებს გაუზიაროს და ამ ყველაფერთან ერთად მათ საახალწლო სრულების ასრულებაში დაეხმაროს. ღონისძიების ფარგლებში ორგანიზატორებმა თემის წარმომადგენლების ბიომეურნეობის ღვინო და ვიდეო პროექციაც წარმოადგინეს, სადაც საახალწლო სრულებზე თავად ავტორები გვესაუბრებიან. ესე თემში ძალიან ბევრჯერ ვარ ნამყოფი, მაგრამ აი ბოლო ჩასვლაზე, როცა ჩავედი, გამიჩნდა ეს იდეა, რომ საახალწლოდ ამბავშვებს აუხდინო სურვილები და რაც კი სურვილი აქვთ, ყველაფერი აუსრო. აი სწორედ გამოფენის სათაურიც, ფერად მძინავი ფანქრები, ერთ-ერთი ბენეფიციარის სურვილი იყო. დედიკას გალერეა მასპინძლობს ფოტოხელოვან ქეთევან ყანჩაველის გამოფენას. ეს არის დედიკას გალერეის და არტისტის ერთობლივი სოციალური პროექტი, რომელიც გრემის თემის წევრების დასახმარებლად არის შექმნილი. ექსპოზიციის სანახავად მისულ დამთვალიერებლებს ფოტოპროექტის გმირების უკეთ გაცნობისა და პროექტში მონაწილეობის საშუალება 3 დღის განმავლობაში ექნებათ. პაკისტანის უზენაესმა სასამართლომ აღმსარებლობით ქრისტიან ორძმას სასიკვდილო განაჩენი მუჰამედის შეურაცხყოფისთვის გამოუტანა. მიზეზად კი ის დასახელდა, რომ ერთ-ერთმა მათგანმა ვებსაიტზე ისეთი მასალა გამოაქვეყნა, რომელიც მუსლიმებისთვის მიუღებელი იყო. ინფორმაციას ერთ-ერთი ბრიტანული ქრისტიანთა უფლებების დამცველი ორგანიზაცია ავრცელებს და მთელ მსოფლიოს საკითხით დაინტერესებისკენ მოუწოდებს. როგორც ცნობილია, პაკისტანელი ძმები 2014 წლიდან არიან დაპატიმრებულნი. დანაშაული კი რომელშიც ბრალი ედება 2011 წელს მოხდა. თანამშრომლებმა სასამართლოს ერთ-ერთ ძმასთან კონფლიქტის შემდეგ მიმართეს. ქრისტიანი ძმები, რომლებიც ერთად მუშაობდნენ, იძულებულები გახდნენ სინგაპურში გაქცეულიყვნენ. შემდეგ კი ტაილანდში გადასულიყვნენ, სადაც 2014 წელს დააკავეს. აღსანიშნავია, რომ ერთ-ერთი მათგანი 3 მცირეწლოვანი შვილის მამაა. ბრიტანული ადამიანის უფლებების დამცველი ორგანიზაციის წარმომადგენლები განაჩენის გასაჩივრებას აპირებენ. პარალელურად კი განცხადებას ავრცელებენ, სადაც აღნიშნავენ, რომ ხშირ შემთხვევაში მოსამართლეები რელიგიური ექსტრემიზმის წარმომადგენელთა მხრიდან ზეწოლას განიცდიან და მუჰამედის შეურაცხყოფისთვის ბრალდებულთა გამართლების ეშინიათ. მათივე თქმით, ხელისუფლებამ კანონი ღვთისმოგების შესახებ აუცილებლად უნდა გააუქმოს, რადგან მას მუსლიმები ხშირად სწორედ იმიტომ იყენებენ, რომ განსხვავებული აღმსარებლობის ადამიანები დააშინონ და დასაჯონ. აღსანიშნავია, რომ პაკისტანი 5 ადგილს იკავებს იმ ქვეყნების სიაში, სადაც ქრისტიანებისთვის ცხოვრება განსაკუთრებით სახიფათოა. მუჰამედის შეურაცხყოფისთვის სასიკვდილო დასჯილი ადამიანების ნახევარი სწორედ ამ ქვეყანაზე მოდის. იტალიის მთავრობა იმ მოქალაქეებს, ვინც ეკოლოგიურ ტრანსპორტზე გადასვლას გადაწყვეტს, 6000 ევრომდე დახმარებას შესთავაზებს. ამასთან ერთად იგეგმება გადასახადების ზრდა დიზელისა და ბენზინის ძრავიანი ავტომობილებისათვის. აღნიშნულ ინფორმაციას ევრონიუსი ავრცელებს. 6000 ევრომდე დახმარებით კი ვერ ისარგებლებენ ის მოქალაქეები, ვინც 50000 ევროზე მაღალი ფასის ელექტრო ან ჰიბრიდული ავტომობილის შეძენას გადაწყვეტს.